ისეთის ხაჭაპურის ინდექსით მიმდინარე წლის სექტემბერში იმერული ხაჭაპურის მომზადება წლიურად 38%-ით გაძვირდა. თავად ხაჭაპურის მზა ხაჭაპურის ფასი კი 6 ლარს აჭარბებს. Საჭირო ინგრედიენტებიდან ყველაზე მკვეთრად გაძვირებული არის ზის პროდუქტები და კვერცხი. Სექტორის წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ ზის ნაწარმზე ფასების ზრდას მომდევნო თვეებშიც უნდა ველოდოთ, გამომდინარე იქიდან, რომ ამ პერიოდში ქვეყანაში ნედლით ზის დეფიციტი ჩნდება. Ფერმერებს კი საჭირო იმპორტირებული საკვების შეძენა 15%-ით გაუძვირდა. ბუნებრივი ეს ყველაფერი გავლენას იქონიებს საბოლოო პროდუქციის ღირებულებაზე, ანუ რძეზე და რძის პროდუქტებზე. ელენე ბეინძე უნდა შემოგვერთდეს თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ელენე, მოგესალმებით და გისმენთ, რა მოლოდინები გვაქვს ხაჭაპურის ფასის შემდგომ ზრდასთან დაკავშირებით. Ანა, ხაჭაპურის ინდექსის ზრდის ტენდენციას კვლავ ინარჩუნებს, გამომდინარე იქიდან, რომ მასში შემავალ ინგრედიენტებზე ფასები მზარდია. აი, ისეთის მონაცემების თანახმად, მიმდინარე წლის სექტემბერში ხაჭაპურის ინდექსი რეკორდულად მაღალი მაჩვენებლით გამოირჩევა და ის წლიურად 38%-ით გაძვირდა. მზა ხაჭაპურის ფასმა კი 6 ლარსაც გადააჭარბა. როგორც გრაფიკზე ვხედავთ, ხაჭაპურის მოსამზადებლად ყველა საჭირო ინგრედიენტებზე ფასები მკვეთრად გაიზარდა, თუმცა განსაკუთრებით მზარდია რძის პროდუქტები, მაგალითად ფასები მატება მაღალია კარაქის შემთხვევაში და მისი ღირებულება 20.6%-ით გაიზარდა. რძის ფასი 17.1%-ით მზარდია, ხოლო რძის ნაწარმიდან ყველაზე მკვეთრად თითქმის 42%-ით მოიმატა. ყველის ფასმა 19.7%-ით გაძვირდა, კვერცხი თითქმის 17%-ით გაიზარდა, საფუარის ღირებულება და ასევე 25%-ით გაძვირდა ფქვილიც. რაც შეეხება უკვე მთავარ ფაქტორებს, აი ესეთის ანალიტიკოსების შეფასებით გლობალურ ბაზრებზე არსებული ვითარება და ფასების ზრდა მარცვლო უსათუ სხვა საჭირო პროდუქტებზე, როგორც წესი შესაბამისად აისახება ხოლმე ადგილობრივ ბაზარზე, აქედან გამომდინარე აი ესეთის პროგნოზით ჩამოთვლილ პროდუქტებზე ფასების ზრდის ტენდენცია მომდენო თვეების განმავლობაშიც შენარჩუნდება. ფასების გადმოცემას თუ შემცირება მაგ შემთხვევაში სჭირდება ხოლმე დაახლოებით 9 წელიწადი. თუ შევხედავთ საერთაშორისო ფასებს ამ ეტაპზე წლის ჭრილში, საერთაშორისო დონეზეც ფიქსირდება ფასების ზრდა. აქედან გამომდინარე საერთაშორისო ტენდენციები და ბაზრის ადგილობრივი სიტუაციაც უფრო იმაზე მიუთითებს, რომ შეიძლება ზამთრის განმავლობაში მაინც ველოდოთ ფასების ზრდას. ესეთი პოზიტიური გარეშოკებია, რომლებიც ფასებს შემცირებისკენ უბიძგებს. ეს შემცირება არ ხდება მომენტალურად. ამ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის რძის ხვნილის ფასი და უკრაინაში მიმდინარე ვითარება, რომელიც ძალიან დიდ გავლენას ახდენს ჩვენს რამდენიმე ბაზარზე. კერძოდ, ეს იქნება რძის პროდუქტების ბაზარი თუ მარცვლეულის ბაზარი. Მიღმა იმისა, რომ გლობალური ბაზრების ეფექტი გარკვეული პროდუქციის ფასებზე პირდაპირ გავლენას ახდენს, თუკი კონკრეტულად რძის ინდუსტრიაზე ვისაუბრებთ, აქ მნიშვნელოვანი ფაქტორია ისიც, რომ ქვეყანაში ამ პერიოდში მუდმივად ნედლი რძის დეფიციტია, გამომდინარე იქიდან, რომ საძოვრების საკითხი კვლავ პრობლემაა. მართვის საჭირო იმპორტირებული საკვები კი დაახლოებით 10-15%-ით არის გაძვირებული. ამასთან საკვების იმპორტიორი კომპანიები აცხადებენ, რომ დროში იწელება საჭირო ნედლეული შემოტანა, რადგან მთავარი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნები ამ მხრივ უკრაინა და რუსეთია. წარმომადგენლების შეფასებით, რძის პროდუქტებზე ფასები თებერვლამდე ზრდის წელს განაგრძობს და ფასები დამატებით კიდევ 10%-ის ფარგლებში გაიზრდება. ამაზე მეტი გაძვირება იქნება უკვე იანვარ-თებერვალში, როდესაც მარცვლეულის ფასი მიაღწევს პიკს. ჩვენ ველოდებოდით, რომ დაიწევდა ფასი მოსავლიდან გამომდინარე და ზაფხულის პერიოდში იყო შედარებით ოდნავ ცოტა მაღალი, ძალიან მცირე პროცენტით დაიწია, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ წელს დაფიქსირდა მოსავალთან ერთად რეკორდული ფასები. 50% ვიყიდეთ ადგილობრივი შესყიდვები გავაკეთეთ, 50% არის იმპორტირებული. მაგრამ ჩვენი ადგილობრივი წარმოებლებიც უყურებენ, რა თქმა უნდა, საბაზრო ფასებს უჭირთ გადმოსვლა. ესეც მოქმედებს, ვინაიდან როდესაც ძღოლი მანქანა დგას რამოდენიმე დღე, რამოდენიმე კვირა საზღვარზე, ის ტვირთი ძვირდება. როდესაც ყოველწლიურად ამ პერიოდში იწყება რძის ფასები, მიდის მაღლა და ანალოგიურად აისახება პროდუქციის ფასე და რა თქმა უნდა იმპორტირებული პროდუქტი, რომელიც აუცილებელია ამ საქონლის გამოსაყვება და ის როგორც შიდა ბაზარზე, ასევე იმპორტირებული საკვები გაძვირებულია ქვეყანაში, 51% საწვავის გაძვირება და აისახა რძის თვითღირებულებაზე, რომელიც პირდაპირ აისახება თვითონ უკვე რძის პროდუქტზე.
Semat Chamatvili sursatis zrdis pasebze, didi gavlina Ruset-Ukrainis oms aks, radgan martsleuli zrdis pnelisatus sva saĝira netleulis importis sore damori kveqnidan khortsioldeba. Samopareblo pasebis indeksis mikhedvit ki romelits sakonis uprosi ghrmisaul qavats sekordnoba, zlivurma inflatsiam saqobis pasebze 17.6% sheadgina rdzis qolisa da qertskhis kategoriashi pasebi 23.6%ia, kholo puris da martsleulis mimartsulebit zrda 32.8%ia. Mulțumesc, Elena. Elena, bine ați venit. Turam de gazuri, da, imerul Hachapolis, m-am zis de bada, tavad mza imerul Hachapolis, ai să-ți în Hachapolis indexi, mă zmam strom, septembrie și o să te cusmeti procentit gazuri, da, imerul Hachapolis, m-am zis de bada, tavad imerul Hachapolis, mza, rir, sexul, are da, hlăbit.